ტოლერანტობის საერთაშორისო დღე ახალციხეშიც აღნიშნეს. არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატ მესხთა კავშირთან არსებული ახალგაზრდული სამოქალაქო ცენტრის წევრებმა თარიღთან დაკავშირებით რამდენიმე ღონისძიება გამართეს. თავდაპირველად ახალგაზრდებმა დამსწრეებთან ერთად ტოლერანტობაზე, როგორც ტერმინოლოგიაზე, ისე ისაუბრეს. შემდეგ კი დემოკრატ მესხთა კავშირის საკონფერენციო დარბაზში სამოქალაქო ცენტრის წევრების მიერ მომზადებული ვიდეორგოლის პრეზენტაცია მოეწყო. ფილმს ახალგაზრდები ორი კვირის განმავლობაში იღებდნენ, რომელშიც ეროვნული უმცირესობის წარმომადგენელთა ცხოვრების დეტალები იყო ასახული. ტოლერანტობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება ახალგაზრდებმა ნომერ 7 საჯარო სკოლაში დაასრულეს. სამოქალაქო ცენტრის წევრებმა სკოლის აღსაზრდელებს სხვადასხვა სახის გასართობ თამაშებში მიაღებინეს მონაწილეობა. ტოლერანტობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები პროექტ ეროვნული ინტეგრაციის გაძლიერება საქართველოში ფარგლებში მოეწყო. ტოლერანტობის დღესთან დაკავშირებით ახალციხის ახალგაზრდული სამოქალაქო ცენტრი აღნიშნავდა ამ დღეს. პირველ ეტაპზე გამართა ამ თემასთან დაკავშირებით პრეზენტაცია, შემდეგ გამართა მათ მიერ გადაღებული ვიდეოები, ვიდეოების ჩვენება და ასევე დღევანდელ დღესთან მიმართებაში გვინდა, რომ ეს ტოლერანტობა და ჩვენი თანადგომა გამოუცხადოთ მე-7 სკოლის ბავშვებს. დღეს, როგორც მოგეხსენებათ, არის ტოლერანტობის დღე, 16 ნოემბერი. შეძლებს დაგვარეთ ახალციხის ახალგაზრდულ სამოქალაქო ცენტრში აღნიშნეს, ჩატარდა რამდენიმე ღონისძიება, მათ შორის იყო ერთ-ერთი ვიდეო, პატარა ვიდეორგოლის გადაღება, რომელსაც მოუნდით დაახლოებით ერთი კვირა. ვიდეო ეხება ეთნიკურ და რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლების ცხოვრებას, თუ რა პრობლემები ხვდება ცხოვრებაში და ჩვენ მაქსიმალურად შევაცადეთ ჩვენი რესურსებით აგვესახა ამ ადამიანების ცხოვრება.